აფხაზეთში უდაუთის რაიონის სოფელ დურიფში 100 წლის აფხაზმა მოხუცმა თარგილ მაჰტმამას დარახტული ცხენი უბოძა მთელი აფხაზეთის სახელით და იმ ღვაწლის აღსანიშნავად, რაც აკაკი ხორავას მიუძღვის აფხაზური თეატრის წინაშე. ამ წუთში არ შეიძლება არ გახსენდეთ ცხენზე ამხედრებული სარდალი გიორგი სააგაძე, რომელიც ქართველ მხედრობას წინ უძღოდა სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლებში. ოფინალენ ჩემი შევარდნები. ჭეშმარიტად ხორავას შეეძლო გაემართლებინა გიორგი სააგაძის ეს სიტყვები. ბედნიერია იგი, ვისაც სამშობლოსათვის უცემს გული. ყოველ მის როლში იგრძნობა პატრიოტის, მოქალაქისა და ხელოვანის მძლავრი გულისცემა. აკაკი ხორავას ფიქრი მარად ქართულ თეატრს დასტრიალებს. იგი მუშაობს მონოგრაფიაზე, სამსახიობო და სარეჟისორო ხელოვნების საკითხებს. მას წამს, რომ ქართული თეატრი კვლავ მრავალ მაღალ მხატვრულ სპექტაკლს შექმნის. ამ დიდ საქმეში აკაკი ხორავას სიტყვა, მისი ყოველი რჩევა ფასდაუდებელ სამსახურს გაუწევს მომავალ თაობას.